Kutaisi sa apelatsio sasamartlom Natia Kapanadze sarcheli ar daagmaqopila jaris televizis qopili direktori undoblobis sakitxse mauzqablis bordis mier miqebuli gadatsqotilebis batilad tsnobas tanamdebobaze aghdgenas izulebit ganatsturis anasxaurebas da direktoris pozitsiaze sasamartlo davis mimdinareobisas gamotsxadebuli konkursis shedegebis gaukvembas itkhovda shegaxsanet Kapanadzistvis undoblobis gamotsxadebis protseduris daqebis sakitxi mashindelma bordis tsevrebma Irakli Dartsmelidzem da Giga Chartishvilma daaqenes mati tkmet qopili direktori gadats ყოველებებს ერთპიროვნულად იღებდა და თანხებს არამიზნობრივად ხარჯავდა. Აჭარის ტელევიზიის დირექტორად კაპანაძე 2016 წლის ოქტომბერში აირჩიეს მას, თანამდებობა ვადის ამოწურვამდე 6 თვით ადრე დაატოვებინეს. Საპილაციო სასამართლო მიხელმძღვანელი საქართველოს ადმინისტრაციული საბჭოს კოდექსის პირველი მუხლის მეორე ნაწილით, მე-12 მუხლით. Საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 257-ე, 359-ე მუხლებით დაადგინა ნათია კაპანაძის სააპელაციო საჩივარი არ დაკმაყოფილდეს დარჩეს უცვლელი ბათუმის საქალაქო სასამართლოს 2022 წლის 6 მაისის გადაწყვეტილება. Საქმეზე სახელმწიფო ბაჟი გადართილია. Სააპელაციო სასამართლოს განჩინება შეიძლება გასაჩივდეს საკასაციო წესით. Საქართველოს უზენაესი სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა პალატაში. Ეს არის პოლიტიკური პროცესი, ცხადია, სხვა შედეგს არ ველოდი, თუმცა მე როგორც აპელანტმა და მოქალაქემ თავი ვარდებულად ჩავთვალე დღეს დარბაზში, დავსწრებოდი ამ გადაწყვეტილებას. Ცხადია, შემდეგი ეტაპი, როგორც შიდა სამართლებრივი, ესე საერთაშორისო სამართლებრივი ეტაპები იქნება გამოყენებული ამ საქმესთან დაკავშირებით, რადგანაც ჩვენ საუბრობთ საზოგადოებრივი მაუწყებლის დამოუკიდებლობაზე, მის სარედაქციო მიუკერძოებლობაზე. Მოხარული ვარ, რომ სწორედ აჭარის ტელევიზია და რადიო გახდა ერთადერთი ტელეარხი, რომელიც იყო აღიარებული როგორც მიუკერძოებელი მედია საშუალება. Ძალიან სამწუხაროა, რომ ქუთაისის საპელაციო სასამართლომ, ისევე როგორც ბათუმის საქალაქო სასამართლომ მიიღო პოლიტიკური დაკვეთა და მან გააგრძელა ის დავალება, რომელიც მათ პოლიტიკურად აქვთ მედიის შეზღუდვასთან დაკავშირებით. Ძალიან მწუხარო, რომ დღეს უკვე მეორე მედია მენეჯერის წინააღმდეგ ქართულმა სასამართლომ მიიღო სადამსჯელო ღონისძიება.